პროექტთან დაკავშირებით პარლამენტში კონსულტაციები მიმდინარეობს, განხილვებს ქართულ დეპუტატებთან ერთად ევროსაბჭოს წარმომადგენლებიც ესწრებიან. ქეთი ხიდიშელი ადევნებს თვალყურს პროცესს და ის ისაუბრებს უფრო დაწვრილებით პირდაპირ ეთერში. ქეთი გისმენთ. რამდენიმე წუთში დაიწყება ევროსაბჭოს წარმომადგენლებისა და ფარული მიყურადების საკითხებზე მომუშავე ჯგუფის შეხვედრა, თუმცა მანამდე ევროსაბჭოს ექსპერტების შეხვედრებს მართავენ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან. სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა უჩა ნანუაშვილთანაც. კონსულტაციის მთავარი თემა არის, ვის ხელში უნდა იყოს ეგრეთ წოდებული გასაღები, ანუ ვის უნდა ჰქონდეს წვდომა ფარულ ჩანაწერებს, ეს უნდა იყოს მობილური ჯგუფები თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ისევე როგორც ომბუდსმენი მიიჩნევენ, რომ ფარული ჩანაწერებზე წვდომა უნდა ჰქონდეს მობილურ ჯგუფებს, მათი საქმიანობის გაკონტროლება კი უნდა მოხდეს. მკაცრად უჩა ნანუაშვილი განმარტავს, რომ სასურველია შეიქმნას სპეციალური საბჭო, რომელიც მოახდეს ინსპექტირებას მობილური ჯგუფები კი თავის მხრივ ვალდებულები იქნებიან ეტაპობრივად გამოაქვეყნონ მონაცემები თუ რამდენი მოქალაქის მოსმენა ხორციელდება. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის კონტროლი, თუ როგორ მოხდება ამ პროცესებზე. სწორედ ამიტომაც ჩვენ მხარს უჭერთ პერსონალურ მონაცემთა ინსპექტორის მხრიდან კონტროლის განხორციელების მექანიზმს, მაგრამ აუცილებელი არსებობდეს დამოუკიდებელი საბჭო, რომელიც გააკონტროლებს ამ პროცესებს. მათ შორის ახალგაზრდების მონაწილეობა მე ვფიქრობ იქნება მნიშვნელოვანი, რომ მოხდეს ამ პროცესების კონტროლი. იცით რომ არის დაახლოებით 3 ძირითადი მოდელი არის, რომელიც შეიძლება იქნას ჩვენი ქვეყნისთვის აღებული და ხარდაჭერილი, ამიტომ ჯგუფი მუშაობს, შართულები არიან საერთაშორისო დონის ექსპერტები, არიან სხვადასხვა სპეციალისტები, რომლებიც ასე ვთქვათ ამ მოდელების შერჩევაში მონაწილეობენ, მას შემდეგ რაც საბოლოო ჩამოყალიბებიან, შემდეგ უკვე შეგვიძლია ვიმუშაოთ კონკრეტულად. სპეციალური ჯგუფის წარმომადგენელთა შეხვედრა ამ წუთებში იწყება. დღის ბოლოს კი დაგეგმილია ერთობლივი ბრიფინგი, ევროსაბჭოს ექსპერტები და იურიდიული საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე კონსულტაციის შედეგებს შეაჯამებენ. ქეთი ხიდიშელი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან.